შეასრულებს თუ არა ხელისუფლება ევროსაბჭოს წინაშე აღებულ ვალდებულებას, რომლის თანახმადაც წელს მაჰმადიანი მესხების საქართველოში რეპატრიაციის პროცესი უნდა დასრულდეს. მართველი გუნდის წარმომადგენლების განცხადებით, მესხებს სამშობლოში დაბრუნების პრობლემა არ აქვთ, თუმცა დევნილთა და განსახლების სამინისტროში რეპატრიაციის მსურველთა ანკეტების რაოდენობა საპირისპიროზე მეტყველებს. როზა გოჩაძე მაჰმადიანი მესხია. ის მესხეთიდან დეპორტაციის პროცესს თავად არ შესწრებია. თუმცა ყვება, რომ დედამისი 9 წლის იყო, როცა გადაასახლეს. ბაბუა კი დეპორტაციისას გარდაიცვალა. პრიехал в Азербайджан. მართან ერთად გადასახლებაში უზბეკეთში ვცხოვრობდით, შემდეგ აზერბაიჯანში გადავედით. 1997 წელს კი საქართველოში ახალციხეში ჩამოვედით. არქივში გადასახლების ცნობები მოვიძიეთ, მხოლოდ ამის შემდეგ მივიღეთ რეპატრიანტის სტატუსი. დედაჩემი კი, რომელიც 78 წლისაა, დღემდე ვერ ახერხებს ამ სტატუსის მიღებას. ინტერნეტ გვერდ ივერიონისთვის მიცემულ ინტერვიუში საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ნუგზარ ციკლაური ევროსაბჭოს წინაშე ვალდებულების შეუსრულებლობას წინა ხელისუფლებას აბრალებს. აქედან გამომდინარე ვადები სავარაუდოდ დაირღვევა. მაჰმადიანი მესხების რეპატრიაცია განსაზღვრულ ვადებში ვერ განხორციელდება და ეს მხოლოდ იმ ადამიანების ბრალია, ვინც ამ ხალხის რეპატრიაციისთვის საკანონმდებლო ბაზის შექმნა დროულად არ დაიწყო. ჩვენთან ინტერვიუში საპირისპირო სამტკიცებს საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე აკაკი მინაშვილი. ვისაც დღეს სურს და აქვს, ესე ვთქვათ, კუთვნილება, აქვს მიკუთვნება საქართველოსთან მიმართებაში, გძნობს თავს საქართველოს შვილად, უნებრივია მათ ყველა ნებისმიერ ადამიანს ექნება საშუალება რომ ქვეყანაში დაბრუნდეს. ხალილ გოზალიშვილის სახელობის მაჰმადიან მესხთა საერთაშორისო კონგრესის თავმჯდომარე სანდრო ხოზრევანიძე აცხადებს, რომ პარლამენტის მიერ რეპატრიაციის შესახებ კანონში ბევრი ბარიერია, რომელთა გამოც მსურველები საქართველოში დაბრუნებას ვერ ახერხებენ. დღევანდელ დღეში ეს კანონი, რომელიც რეპატრიაციის კანონს ეძახით, მესხებს ან რეპატრიანტებისთვის არაფრით არ ეხმარება. და იმიტომაც დღემდე განცხადებების მეპატრონებიც კი არ ჩამოდია. რაც ეხება დანარჩენებს, რომელიც ვერ ჩააბარეს განცხადება ან ვერ მოასწრეს, ისინი ველოდებიან, რომ კანონში რაიმე ცვლილება იქნება და მერე შეიძლება ჩვენს მოხდეთ იმ სიაში. საბჭოთა ხელისუფლების გადაწყვეტილებით 1944 წელს პოლიტიკური მოტივით მესხეთიდან 92000 მაჰმადიანი მესხი შუა აზიაში გადაასახლეს. 1999 წელს საქართველოს ევროსაბჭოს წინაშე მათი სამშობლოში რეპატრიაციის ვალდებულება აიღო, რომელიც წელს უნდა დასრულებულიყო. დევნილთა და განსახლების სამინისტრომ ამ საკითხზე მხოლოდ წერილობითი პასუხი მოგვაწოდა. საქართველოში რეპატრიაციის თხოვნით სულ 5841 აპლიკაცია შემოვიდა. დღემდე რეპატრიანტის სტატუსი მხოლოდ 680 ადამიანს მიენიჭა.